ჩვენ წარმოვადგენთ უამრავ ემტკიცებულება, რომელიც ადასტურებს როგორც ივანე მერაბიშვილის, ასევე ზურაბ ჭიაბერაშვილის ბრალდებას. ეს არის როგორც პირდაპირ ემტკიცებულებები, ასევე დოკუმენტური და წერილობითი ემტკიცებულება. დაცვის მხარის პოზიცია და მის ბრალდებულის ჩვენებებიდან გამომდინარე ცოტა გაუგებარია. ისინი საუბრობდნენ, რომ მიიყვნენ მინისტრები, მაგრამ პასუხისგებლობა არ გააჩნდათ და ხელს იშვერენ, ესე ვთქვათ, ხელქვეითებისკენ. ეს რბილად რო ვთქვათ, არაეთიკურიც არის. რაც შეეხება თვითონ დაცვის მხარის პოზიციას, ნახოთ დღეს შეძლებენ თუ არა თავის დაცვის კვიტაში, რომ გააბათილონ ის არგუმენტები, ის უამრავ ემტკიცებულება, რომელიც ჩვენ წარმოვადგენთ აღნიშნულ სიტყვის სისხლის ამართლის საქმეში. მე დღეს წარმოთქვავ როგორც დაცვის კვნით სიტყვას, რომელიც ძირითადად სამართლებრივ არგუმენტებზე იქნება აგებული, ასევე როგორც ბრალდებულს მაქვს საშუალება თქვა საბოლოო სიტყვა, რითაც აუცილებლად ვისარგებლებ. ჩვენი დღევანდელი გამოსვლები მისცემს საშუალებას მოსამართლეს დაინახოს ერთის მხრივ, რამდენად მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდა დასაქმების პროგრამის ფარგლებში, და მეორეს მხრივ ჩვენ გავაკეთებთ იმის ანალიზს, რამდენად აბსურდულია ბრალდება და რამდენად არ არსებობს საქმე, რომელიც იმთავითო ყველა მიწის, რომ არის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე. დღევანდელ სასამართლო პროცესზე ჩვენ ვიტყვით დასმულ სიტყვას. ეს არის სისხლის სამართლის საქმე, სადაც არ არის არცერთი მტკიცებულება, რომელიც ჭიაბერაშვილის ან მერაბიშვილის ბრალეულობაზე მიუთითებს. მიუხედავად იმისა, რომ პროკურატურამ 4000 მოწმე დაკითხა, ეს რაოდენობა სწორედ იმ შთაბეჭდილების შექმნისთვის არის გამიზნული, რომ თითქოს რაიმე მტკიცებულება საქმეში არის. ამ დროს უპრეცედენტო შემთხვევაა, როდესაც 4000 მოწმის გარდა არის 18 ტომი ქაღალდები და არ არსებობს ერთი სამშობლო წიგნი, რომელიც პირდაპირ ნირიბად მიუთითებს იმაზე, რომ ან ვანო მერაბიშვილმა, ან ზურაბ ჭიაბერაშვილმა რაიმე დანაშაული ჩაიდინეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ქუთაისის სასამართლოში ამ საქმის გადმოტანის მიზანი და გათვლა იყო იმაზე, რომ სასამართლო იქნება უფრო ლოიალური პროკურატურის მიმართ. მე ვფიქრობ, რომ თუ მოსამართლემ ზეწოლას გაუძლო, აუცილებლად გამამართლებელი განაჩენი დადგება. იცოდე ყველაფერი ექსკლუზიურად. ზუმინგი.